იძლება ცომი, საშუალო სიმაგრის, ძალიან მაგარი არა, არც ძალიან რბილი. Უნდა დასვენება ცომსა, თითქმის 15-20 წუთი და შემდეგ შლით. ჭრით პატარა კვადრატებად. Და ვძებთ პატარა ნაჭრებს, აპოხტის პატარა ნაჭრებს. Შემდეგ ადუღებულ წყალში ჩავყრით ხინკალს, 7 წუთი საკმარისია მოხარშესთვის. Ამას უნდა თან მოთუშული ხახვი, ცხიმში მოთუშული ხახვი და მაწონია ნარაჟანი. Thank you.